დაბადებისდატომ რამდენიმე დედაქალაქელი დიჯეის ინიციატივით ჩატარდა. განახლებულ კლუბ ჰოლივუდში თბილისისა და ბათუმის კლუბური გართობის მოყვარულები შეიკრიბნენ. Давид Петров инвентарь стартовали проблемы с базой раваться чамовели мезонами про раваться давайте კლუბი, რომელიც 300-მდე ადამიანს იტევს, ძირითადად სეზონზე ივსება, თუმცა ფესტივალზე ერთმანეთს გართობასა და კარგ მუსიკას მონეტრებული ადამიანების რიცხვი მოსალოდნელზე მეტი აღმოჩნდა. ბევრი სასმელი მეტი სითამამისთვის, აი თუნდაც ასეთისთვის. ერთმანეთს დიჯეი ჯიბო, ირაკლი შონი და ბაბა და კიდევ რამდენიმე თბილისიდან ჩასული მუსიკოსი ენაცვლებოდა. ქვისტაპირი რო ბაჩები ყველას ჰქონია, რომ მარტო აგვისტოში გაერთობა და თურმე არა, მარტში გაერთობა ყოფილა, იანვარში დღეს შეხვდებით. აქცია თბილისი ბათუმი ძირითადად ელექტრონულ მუსიკას დაეთმო. მინიმალ ტექნო ყველა ყოფი ადამიანისთვის მოსაწონი აღმოჩნდა, უფრო მეტი ყოველ ახალ იმპროვიზაციას თან ახალი ემოცია ახლდა. ერთღიანი აქცია თბილისი ბათუმი გამთენიისას დასრულდა. ორგანიზატორების ინიციატივით ასეთი ღონისძიებები ბათუმში ხშირად გაიმართება, ნებისმიერი სეზონის ამინდისა და ხალხის რაოდენობის მიუხედავად.